მოგესალმებით და დავიწყებ აი ბოლო ამ სენაკის მოვლენებით. Რატო არ მიიღო ქართულმა ოცნებამ ეს შეთავაზება და ასე შემდეგ. Კიდევ ერთხელ დაბეჯითებით გეუბნებით. Არ მივიღებთ არც ერთ ისეთ შემოთავაზებას, რომელიც არის პოლიტიკურ ღალატთან და უზნეობასთან დაკავშირებული. Და არ გავაფრავებინებთ პაპატიათ ჭყალებში იმ საქციელს, რას საქციელიც იქნა ჩადენილი. Ეს ერთი. Da, გამომდინარე აქედან, ახსნა განმარტება იმისა, თუ რა მნიშვნელობა აქვს საკრებულოს და რა ფუნქციები აკისრი, ამას ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. Და მეორე ერთი, როცა საკრებულოს ამ უფლებებზე საუბრობთ, ამ წარმომადგენლობითი დემოკრატიის განხორციელების ის მთავარი პრინციპიც არ უნდა დავივიწყოთ, რომ კვორუმი არის ნახევარზე მეტი. Და არანაირი, ასე ვთქვათ, კეთილი მიზნების გამო კანონის და ამ ფუნდამენტალური პრინციპის დარღვევა არ შეიძლება, იმიტომ რომ ჯოჯოხეთისკენ მიმავალი გზა სწორედ ამ კეთილი სურვილებით არის მოფენილი. Ისევე როგორც უფლება მოსილების შეწყვეტა არ შეწყვეტის საკითხზე დღეს ნიანგისრებლების ღრა. Რო შეგვიწყვიტა თავის დროზე იმ 60-მდე თუ რამდენიც იყო დეპუტატისათვის უფლება მოსილება, მერე რა იქნებოდა? Გააქვთ ამაზე პასუხისგებლობა, ვიდმე აღებული? Მერე ხო იქნებოდა აქ ბარიკადებისა და საბრძოლო კიჟინის მთელი, ასე ვთქვათ, ნიაღვარი რუსთაველზე თუ თბილისის და საქართველოს სხვადასხვა ქუჩებში? Ხო იქნებოდა ეს თქვენი რევოლუციური სცენარის გადატრიალების, ასე ვთქვათ, წინაპირობა? Და დღეს თურმე კანონიერად დამდგარი, ასე ვთქვათ, შემთხვევაზე არ შეიძლება, რომ პარლამენტმა იმსჯელოს. Აი ეს არის ორმაგი სტანდარტი. Დღეს როდესაც ლაპარაკი არის იმაზე, რომ აქ დემოკრატიული ინსტიტუტები ილახება და ამას ოპოზიცია საუბრობს, რომელმაც მიიღო იმ გზებით ისეთი ტოტალიტარული კონსტიტუცია და პრეზიდენტი აღჭურვა ისეთ უფლებებით, რომელიც პოსტსაბჭოთა სივრცეში არც ერთ ტოტალიტარულ თუ ავტორიტარულ რეჟიმს არ ჰქონია, და სულ რაღაც 2-3 წლის წინაც საერთოდ საპარლამენტო რესპუბლიკის ჩამოქცევას აპირებდნენ, დღეს მორალს გვიკითხავენ. Დღეს თვითმართველობაში განსახორციელებელ პროექტებზე გვესაუბრებიან ადამიანები, ვინც თვითმართველობა საქართველოში სოფლის ზონეზე არსებული გააუქმა ელემენტარულად. დღეს ის გამოწვევები, რაც საქართველოს მოსახლეობის წინაშე არის, და ამას ხელისუფლებაზე უკეთესად არც არავინ არ აცნობიერებს და არც არავინ არ წყვიტავს. Ასე რომ ეხლა ამაზე სპეკულაციითაც ვერ გახვალთ ფონს. Და გამომდინარე აქედან გეუბნებით თქვენ, რომ ჩვენ გავართ სწორედ იმ დღის წესრიგზე, რაც დღეს საქართველოს ჭირდება. Და არა იმ დღის წესრიგზე, რა დღის წესრიგითაც 2008 წელი ესე ძიმედ გახდა და ესეთი ხელმოსაკიდი მსუხე რუკმა ჩაუგდეთ რუსეთს და პუტინს პირში. Დღეს ესეთი აღარ გამეორდება. Და ჩვენ გვართ ის ხელისუფლება, რომელიც სწორედ ამ პასუხისგებლობით ვართ აღჭურული და ვიქნებით სწორედ ამ პასუხისგებლობის მატარებლები. დიდი მადლობა.